2009 წლის სანდრო სოფელ რუხიდან ჩამოვიდა. ის თავის სიმღერას მონატრებულ მამას მიუძღვის. მე ვარ სანდრო ფარცვანია. მე ვარ ზუგდიდიდან. ცხოვრობ სოფელ რუხში. ჩემ დედიკოსთან და ჩემ ბებიასთან და ჩემ ბაბუასთან ერთად. სამი წლის წინ დაიწყეს სიმღერა. ჩემ ბებია მაჩუკა ის ამტამი მიყიდა. ხო და ძალიან კარგად უკრავდა, ძალიან ესიამუნა რომ მიყიდეს. სულ ყველგან უკრავდი და მიხვდა რომ უკრავდი და მე რა მიყიდა. მე მყავს პატარა და ნია, რომელსაც ზოგჯერ უმღერი. იავნანას და ზოგჯერ ვაძინებს. მე ვეხმარები დედას, ზოგჯერ გასუფთავებაში, ზოგჯერ საჭმლის გაკეთებაში და ასე შემდეგ. ბაბუას ზოგჯერ ვეხმარები ძიმერტვირთის ტარებაში. მყავს შეყვარებული. ჩემთან ერთად მონაწილეობდა ახალ ხმაში. მას არ დაურეკეს და ძალიან მეწყინა. მე მინდოდა რომ ერთად გადავსულიყავით. მომიყევი, აბავისთან ერთად მოხვედი დღეს. მასწავლებელთან, ნათლიასთან და ჩემ დედიკოსთან. მუსიკის პედაგოგი როგორ შეაფასებს სანდროს მონაწილეობას? მაინტერესებს, როგორი ბიჭია, როგორ მღერის? თავი ის არის, რომ შეუძლებელია მას ელაბარაკო როგორც პატარა, სადაც სიმღერას როცა გავარჩევ და კომპოზიციას მაშინ ჩავწერთ. შემდეგ ერთად უსმენთ და მის აზრს უსმენ ვიტვალისტინებს. როგორი სტილის მუსიკას უსმენ? როგორი სტილის მუსიკას? რა არის შენი მიზანი? გარდა იმისა, რომ კარგად იმღერო. იმედი მაქვს, რომ მიმახციო. რას მიახცე? მიზანს. და შენი მიზანი რა არის? ახალ ხმაში რომ გავიმარჯვო. სანდრო, რა ხარ? კარგად. რა შვები? თავიცი. თავს როგორ გრძნობ? კარგად. ვა, რას გიყურებ გითხარი? ჩიტიჩიორა. ნერვიულო? არა. ატუნებული ვარ, მაგრამ არ ნერვიულობდა, როდესაც ამბობ რომ არ ნერვიულობ, ნამდვილად ასეა. რა ვიცი, რა შემიძლია გითხრა, წარმატებებს გისურვებ. კიდე და ისე იმღერე როგორც მღერი ხოლმე. მაგარი ბიჭი ხარ ძალიან. გულშემატკივრებთ. ახლა წარმატებებს გისურვებ. შენიც. Yeah.
ისეთი გძრობით იმღერე. ეს როგორ უშენდა ამას? აი ისეთი გძრობით იმღერე, რომ გავგიჟდი. ეს რა, აი არ შემეძლო რომ არ მოგონებულიყავი. აი ისე იმღერე, რომ და იმხმა. რა ნერვიულობა. რა გასუშვებდი, რა გძნობა, რა ემოცია და რა ძარმული და აი არ მომეყანა. აუცილებლად. გეხვეწები რა. სანდრო, შეხედე რა ბიჭია. გეხვეწები რანაირად იმღერე, ერთი რამე ფრაზა თქვი კიდე. Chiora chito. Chiora chito, was du ძალიან მაგარ სცენაზე და მაგარი სიმღერით და შენ გაიმარჯვე. აი ამ ემოციას და ამ გზნობას თუ მომხდა და გაიმარჯვე. მადლობ, კარგად იყავით და გელოდები. ასე, აი ესე, ასე. აგარ. ესე თუ იმღერებს ფინალში და რინგებზე წარმოიდგინეთ ასე. ძალიან მაგარი ხო? აი გული ამიჩქარდა. არა, ამის გაშვება არაფერ შეიძლება. აი ესეთი ემოციური ნამღერი მე მგონი არ არის საქმე. ვაი მე გიწევა. ოი მე რა საყვარელი. მოდი მე ჩამეხუტე რა, მოდი. მოდი, მოდი. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ შენ, აი ხედავა რა. მაგარი ხარ, მაგარია. ძალიან მაგარი ხარ და გილოცავ და აბა შენც ეხლა სულ წინ და წინ და უფრო მაგრა უნდა იმღერო, ხო? მიდი, ძა მაგარი ხარ. მაგარი ხარ. კაი კაცო. სანდრო, ეს არის სრულიად უნიკალური შემთხვევა აი ამ პროექტში. სრულიად უნიკალური. ეს მე ვთვლი, რომ მართლა არის აღმოჩენა ჩემთვის, პროექტისთვის და ალბათ საქართველოსთვისაც, იმიტომ რომ ეს ბავში რო სცენაზე გამოვიდა, ჩვენ ხო ვერ ვხედავთ მას, მაგრამ ნუ სასწაული მოხდა. შეიძლება გახდეს კიდევაც ახალი ხმა, ნამდვილად. ეს არის ახალი ხმა. ძველია, სინამდვილეში ძალიან ძველი ხმა. რას ვფიქრობდი, იცი რომ მოდი არ შემოუტრიალდები მეთქი, რომ ეს ეს დიდი ბიჭი მეთქი რა, ეს ეს დიდი კაცი მეთქი, ესე რა ტომღერის მეთქი რა, იმიტომ რომ დიდი კაცი მღეროთა და ეს არის ალოგიკური. ამ პატარა იმიდან ეკმა არ უნდა მომთიოდეს. ყოჩა მაგარი ბავშვი, საშუალება რო კონდეს და რო იშვილო, აუცილებლად ვიშვილებდი და აუცილებლად სახში მეყოლებოდა სულ. და ეკასაც იგივე გეგმები აქვს, რომ უნდა რომ წაიყვანოს სახში და არასოდეს არ გამოუშვას სახლიდან. ეს არის ბავშვი, რომელსაც შეიყვარებს მთელი საქართველო და მე ძალიან მიყვარს და წარმოუდგენელი ბავშვია.